დღეს არის ეკლესიის დაბადების დღე და დღეს ერთ-ერთ ადამიანს წესადა გვაქვს ჩვენ ეს ამ ტაძარში, უკვე მეორე შემთხვევა იქნება დღეს ამ ეკლესიაში. ჩვენი მრევლის წევრები მინდა რომ დღეს დანიშნონ ერთმანეთი და თვითონ საკუთარი ადამიანები არიან ჩვენი ძვირფასი სემი და მინდა რომ სულ ბედნიერები და დალოცვილები იყვნენ. ძალიან მნიშვნელოვანია დღეს დღეს ეკლესიის დაბადების დღეზე მათი ოჯახი ჯერ არ დაბადებულა, ჯერ ჯერ გვაქვს წინ და მერე დაიბადება მათი ოჯახი, მაგრამ საფუძველი ჩაეყარა დღეს ამ ერთ ლამაზ ოჯახს და ძალიან ბედნიერი ვარ, რომ ჩვენს ეკლესიაში ძალიან ბევრი ოჯახი შეიქმნა და ამ სამრევლოში და ღმერთმა ადვილად წყარო და ერთი სათხოვარი გქნება თქვენთან, რომ მთელი ცხოვრება ერთმანეთს გაუფრთხილდეთ, მთელი ცხოვრება ერთმანეთზე ისურვეთ და არავის თქვენზე წინ არ დააყენოთ. აი ერთმანეთისთვის იცხოვრეთ მთელი ცხოვრება და ღმერთმა შეგაძლევინოთ მთელი ცხოვრება. ამინ. ამინ.